მსოფლიო ვარსკვლავები ბავშვებისთვის ხვალ რუსთავის თეატრში საქველმოქმედო კონცერტი გაიმართება. Საღამო სპეციალური სტუმრები ოსკარის და ოქროს გლობუსის ნომინანტი ცნობილი სოპრანო სუმი ჯო და მაესტრო ჯუზეპე საბატინი იქნებიან. Მაყურებლის წინაშე წარსდგება მსოფლიოში აღიარებული მეცო სოპრანო ნინო სურგულაძეც. კონცერტიდან შემოსული თანხით ქართველი ბავშვების გარდა თურქეთსა და სირიაში დაზარალებულ ბავშვებს დაეხმარებიან. Surgulatsis fond Naturis khis sakvelmokmedo koncerti aseve miezgneba patriarkhis 90 tslis jubiles. Gala koncertze shesruldeba Ilia meores sagaloblebi da Soplios saopero da saestrado shedevrebi. Velodebits zalen kark shedegebs. Mem jera rom chven shevzleb tavari misis shesrulebas, rom bavshobs davekhmarot da shemdgom ubralot It's my first visit to Sakartvelos. განსაკუთრებული გრძნობა მაქვს ამ ფონდის მიმართ. კონცერტზე შესრულდა საესტრადო და საოპერო შედევრები. ამ ღონისძიებას ვუძღვნით პატრიარქის დაბადების დღეს და რაც მთავარია ვეხმარებით ბავშვებს. ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა და მნიშვნელოვანია დავეხმაროთ მათ და მთავარი მისია შევასრულოთ, რადგან მათ ჩვენი მხარდაჭერა სჭირდებათ. ამ კონცერტიდან მიღებული შემოსავალი მოხმარდება ბავშვებს. Და ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ იმის გარდა მთელი არსებით ვცდილობთ რომ შევასრულოთ მუსიკა და რაღაც ხარის მივაღწიოთ, მთელ კიდე სხვა გრძნობა და სხვა ემოცია გვეუფლება ამ შესრულების დროს. მოუწოდებთ ყველას, რომ შეძლებს და გვარად ყველა მივიღოთ მონაწილეობა ამ ქველმოქმედებაზე.